ეპატაჟუ და მუდურ მშავდებულ ექს-პრეზიდენტის დედას ერთდროს საბჭოთა მეცნიერისთვის დამახასიათებელი კარიერა ჰქონდა. Მაგალითად, ის 6 წელი უმცროსი მეცნიერ თანამშრომელი იყო, 14 წელი მეცნიერ თანამშრომელი, შემდეგ კი ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტში 17 წელი განყოფილების გამგე, 1990 წელს კი პროფესორი გახდა. Ориата самит лишем дек рокордсм телекуяк ниси се Гиули Аласанија схорибат нишолу на чејцвала. Ориата соткцас президент ма корупција стан ме бзолис ни габи моирго. Професори Гиули Аласанија да калтан ертат са университето бизнеси чаерто. Да техникур университет тан ертат сазгадо примецниребата скола да афудзна. Малеве скола университетат гада кетда. Саган манатлебло дат себулеби сапчо савждо маре Гиули Аласанија гахта. Техникури университетис ректорат Гиули Аласанијас мекобари, просудан Гоцеридзе дајнишна. Гиули Аласанија ам сакмеши сакутари сахсребит шевида, техникури университетис сакутари партебит. Рамдени механши президент Саак Ашвистулебаши јокс умаглеси ганатлебише сагеп занебулебаши, да саханцыпо университетепс, керцо университетепши цилебис кона екзалебат. Техникури университетис сакутар цилепс, президентис дедис бизнеши орас ларат тмопс. Ишедегац იწყება ГПИ-ის შენობების დანარჩენი ნაწილის ათვისება. Ტექნიკური უნივერსიტეტისათვის ჩამორთმეული 6000 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა, 2000 კვადრატულზე მეტი მიწისნაკვეთი, სახელმწიფო საკუთრება კოსტავა 77 ნომერში, ეკონომიკის სამინისტროს აუქციონზე გამოაქვს. Аукционში მხოლოდ Гиули Аласанија მონაწილეობს და დედაქალაქის ცენტრში. Ამ კონების მეპატრონე 1.220.000 დოლარად. Гиули Аласანიას და მანანა სანონძეს საქართველოს უნივერსიტეტი ხდება. Техникури университетис кутнели конебис митусеба амит ардасрулебула. Слептан ертат Гиули Аласанијас мадац изрдебода да университетис конебис моцулобац. Машин Костовас гамзирзе 1 квадратული метри комерциули партис гасакити паси минимум 900 долари иго. Машин დაითვალეს, რომ Гиули Аласанијас საკუთარი ბიზნესი შესაქმნელად სახელმწიფო მინიმუმ 15 მილიონი დოლარი იზარალა. Гиули Аласანიამ კი ეს ფული დაზოგა. Машин ეკონომიკის მინისტრი პრეზიდენტ სააკაშვილის გარემოცვის წევრი გიორგი არველაძე იყო. Ის არველაძე, რომელიც შემდეგ ბადრი პატარკაციშვილისათვის სარტმეული ტელეკომპანია იმედის დირექტორად დაინიშნა. Დღეს კოსტავას 77 ნომერში მდებარე შენობებს გიული ალასანიას საქართველოს უნივერსიტეტი ფლობს. 16.664 კვადრატულ მეტრ მიწის ფართობს და მასზე დამაგრებულ 27.905 კვადრატულ მეტრ შენობა ნაგებობას. დღეს თქვენ ხართ ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი საქართველოში. თქვენი დედის საკუთრებაშია უმსხვილესი ბიზნესი უმაღლესი განათლების სფეროში. ეს არის 14% ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტის, მას ეკუთვნის შავი ზღვის უნივერსიტეტში წილი და ასევე პრეზიდენტის ბრძანებულებით პირდაპირი განკარგვის წესის 110.000 კვადრატული მეტრი მისცა არასასოფლო სამეურნეო. მაშინ სააკაშვილის ხდომათა დარბაზიდან გაიქცა. პრეზიდენტმა დატოვა პროტესტის ნიშნად დარბაზი. Да имасац ყვებოდნენ რომ პრეზიდენტი საერთოდ შენობიდანაც გარბოდა. რადგან ცხადია ის რა ჯონდი ბაღათური ამოთხრა სრული სიმართლე იყო და საპასუხოც არაფერი ჰქონდა. დოკუმენტები რომელიც მაშინ ჯონდი ბაღათურიას ჰქონდა მეორე დღეს საჯარო სივრციდან გააქრეს. ჩემი ოჯახი ამას დიდი ხანია შეგუებულია. მე ოჯახში არ მყავს არც ერთი მეწარმე და თქვენ შენურად ძალიან კარგად იცით. მაგრამ თავად მაშინ ისიც აშკარა იყო რომ სააკაშვილის დაკვეთით ჩატარებულ ტენდერებში ვერავინ გაბედავდა მონაწილეობას. როცა ამ ქონების დაპატრონები თავად პრეზიდენტის მშობელი იყო დაინტერესებული. Гиули Аласанија, რომელიც იქამდე მხოლოდ ერთი რიგითი მეცნიერ მუშაკი იყო, მსხვილ ბიზნესმენად იქცა. ნიშანდობლივია ისიც, რომ ალასანია და სააკაშვილი მაშინ დიდდებოდნენ, როცა ქვეყანა სააკაშვილის რეჟიმის დამსახურებით სერიოზული გამოწვევის წინაშე იდგა. აგვისტოში, სექტემბერში ხდებოდა ქონების გადაფორმებები და გამალებულად ხელში ჩაგდება.
მიუხედავად იმის, რომ ტრაგედია იყო და როგორი ტრაგედია მთელი საქართველოსთვის, სტევნილების ნაკადი, ამხანაც ხვერპლი. რომელიც ჩემი შვილის პრეზიდენტობის დროს შევიძინეთ ხოვერ მეტყვით, ეს ჩემი მშოვლებისგან მიღებული ქონება მაქმე. სტევნილების საჭმელს. Конеба цартмеули бизнесменები კი სამართალს დაეძებდნენ. ალსანიები კი ამ დროს მდიდრდებოდნენ. პრეზიდენტის ოჯახში პრეზიდენტისვე დამსახურებით გაჩნდა საკმაოდ სერიოზული შემოსავალი, რომელიც 9 წლების განმავლობაში იზრდებოდა. გიული ალასანია საქართველოს უნივერსიტეტი აფუძნებს სხვადასხვა კომპანიებს. მაგალითად, ჩეპესი უჯი სკოლების ბალანსია ბათუმში მიწა 1028 კვადრატული მეტრი, შენობა 1556. ჩეპესე იუჯი ბაღის საკუთრებაშია თბილისში მიწა 1684 კვადრატული მეტრი. მას ემდებარე 1386 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა. გარდაბანში ჩეპესე იუჯი მედიკალის საკუთრებაშია 10 მიწის ნაკვეთი საერთო ფართობით 43 ჰექტარი. საქართველოს უნივერსიტეტის ბიზნესია ნეულაბიც, რომლის საკუთრებაშია ქონებები თბილისსა და ბათუმში. როგორ ფიქრობთ, ეხა ადამიანი შიშველი ხელებით გავიდა აქეთან და გახდა ვიღაცების სარჩელი? და სად არის მაშინ საწავიდა ეს ყველაფერი? როგორ გეკადრებაც არის? საწავიდა და მის ჯიბეში, როგორც ფულის, ისე უძრავი ქონების სახით. ვინ თუ არ ალასანია სააკაშვილების ოჯახმა იცის, როგორ უნდა გადამალონ ქონება, ისე რომ ერთი შეხედვით ჩანდეს, თითქოს ბევრი არაფერი გააჩნიათ. სააკაშვილის მართლობის წლებმა არაფერი შეესძინათ. და თუ კი დღეს რამე გააჩნიათ, ეს ყველაფერი მათ მემკვიდრეობით მიიღეს. შიშველი ხელებით შექმნეს დედამ და შვილმა ეს ქონებაც უკრაინაში. და გადმოვედით დედაჩემის ჩვეულებრივ ბინაში. ალბათ მემკვიდრეობით ერგოთ ქონება მაიამიშიც და კიდე ვინ იცის სად არა. ალასანია სააკაშვილის მემკვიდრეობის ნაწილია სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაც, ასევე ეს სახლი ყვარელში. და ეს ყველაფერი არ არის. 2014 წლის 24 აპრილს სააკაშვილის დედამ გიული ალასანიამ ჟუჟუნა სამუკაშვილთან გაფორმებული სამი ხელშეკრულებით შეიძინა მიწის ფართობი 2000 კვადრატული მეტრი ყვარელში. ამ სამივე ხელშეკრულებაში საბოლოო ჯამში გადახდილია 2000 ლარი. ანუ გამოდის, რომ 1 კვადრატულ მეტრში გადაიხარდეს 1 ლარი და 52 თეთრი. ალბათ ხვდებით, რომ ყვარელში მიწის საბაზრო ღირებულება გაცილებით მაღალია. გიული ალასანიას მემკვიდრეობით ერგო ქონება დედისგან, ზია ალასანიასგან. მაგალითად, ასე მემკვიდრეობით მიღებულ ქონებებს შორისაა მშენებარე ბინა. მათ შორისაა ეს ტერიტორია დიღომში, რომელზეც შავი ზღვის უნივერსიტეტი ფუნქციონირებს. ბიზნესი, რომელსაც პრეზიდენტის დედის რანგში გიული ალასანია უძღვებოდა. საქართველოში ახალი კადრების გაზრდისთვის გიული ალასანია ჯილდოებს თურქეთიდან იღებდა. იმ ადამიანებისგან, რომლებიც მოგვიანებით სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში დაადანაშაულეს. ამას საქში დასთი ჩასმულობა მე რამდენისგან მომისმენია ქალბატონებისაგან ზეთ აცვი $100,000 და თანაც რა ტიპის ჩასმულობა? არა რაღაცა სადა ამ ოჯახისთვის ალბათ რთული ვითარების შესაბამისი ვითარების, არამედ აი ესეთი რაღაცა ფეშენ როი თქვიან, უფრო დეფილეს რომ მოაგონებს. რამდენად შეესაბამებოდა გიული ალასანიას ჩაცმლობა გასაჭირში მყოფი იმ ადამიანის მდგომარეობას, რომელსაც წესით არც დრო უნდა ჰქონდეს და არც ხალისი, ეს ცალკე საკითხია. თუმცა ფაქტია, რომ დედა მოახერხა დროებით სააკაშვილიდან ყურადღება მასზე გადასულიყო, უბრალოდ მის გარდერობზე და იმაზე, რაც ასე ნათლად აჩვენებს, რომ სააკაშვილებისა და ალასანიების ოჯახი ნამდვილად არ ცხოვრობს იმ რეალობაში, რომელშიც დანარჩენი საქართველოს.